Curățăgeriți momentit, rom să cartolos energeticului bazari să cauți maștabur reformire bascadis. Iți trebuie mici structura, iți trebuie instrumente, bine gume, trebuie energeticului birja. Mă gândesc zireul ide să cauți doar tulit trebuie bia am mimer tulbit. Ucoe ori strul ide iar ați driuri bazari să testo regim și am ocmetita. Amet abzerațuici driuri bazari simulațiul vățrobașii dar registrare bolida monatile obstrut metam de companie. Să testo regim și monatile bis registrația ucmet admin. Triuri bazris simulația și monățile obit, realuri bazris potențiuri monățile, psașuale bact, canavitaron, triuri bazris platforma zemușa obisunar ciobebi, dacă am osadon vaciorobis canscoavebului strategiei. Radgan triuri bazari, dritadre bazari, este termină bitchi sa acum da hali de complexuri adres, aram hold analitica sma urable bistuis, dacă didimat lubarom cu curept, aram drikșem trop și tavat bazris motamașe bistuisat, am tom analitica am tipis sa informații o funcție sa ții tav sepsta. Mina gachuenot rogor hdeba vaciroba. Tkuen ekranebze ekhla gamochneba grafika, romelis achuenebs nabijnabis rogor hdeba dgiur bazarze vaciroba. Monatsileb sheudzliat elektroenergiit vaciroba mimdinare dgis titoeuli saatistvis, dgiur bazarze vaciroba shesadzlebelia aseve momdevno dgistvis, mas shemdeg rats daikhureba dgitadre bazari. Am miznit dgiur bazarze vaciroba mimdinare ops mtskhvetad qovel kalendaru dges. Dgiur bazris satesto rezhimis samokmedeba gadaqda imponze, rotsa energetikuli birzhis dgit Adre bazari samokmedeba samjer gadavadda. Როგორც უკვე დავინახეთ, დღითადრე ბაზარი და დღიური ბაზარი ერთმანეთთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. Მინდა აქვე გაჩვენოთ დღითადრე ბაზრის მუშაობის პრინციპით. დღითადრე ბაზარზე მონაწილეებს შეუძლიათ ელექტროენერგიით ვაჭრობა მომდევნო კალენდარული დღის თითოეული საათისთვის. Ამ მიზნით დღითადრე ბაზრის აუქციონი ტარდება ყოველ კალენდარულ დღეს მომდევნო ფიზიკური მიწოდების დღისთვის ცენტრალური ევროპული დროით ღამის 12 საათიდან მომდევნო დღის შუა გამემდე. Სულ რამდენიმე წუთში საქართველოს ენერგეტიკული ბირჟის გენერალური დირექტორი ირინა მილორავა შემოიერთდება სტუდიაში. Მაგრამ მასთან ჩემი პირველი კითხვა იქნება შემდეგი. აღმოქვრის თუ არა ბაზრის ლიბერალიზაცია ისეთ გაუგებრობებს, როგორცაც დღეს გავრცელებული ინფორმაციაც ადასტურებს. საქართველომ რუსულ ენერგოგიგანთან ინტერრაოსთან 76 მილიონიან დოლარიანი საარბიტრაჟო დავა წააგო. დავა 2017 წლიდან მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო საინვესტიციო დავების მოგვარების ცენტრში მიმდინარეობდა. საქართველომ ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი paraleluri sa investițio dava interraustan romnis pardulepșit cu ecanas as tormeti milioni dolari gadahta daekisra. George Robit Utsnobia amorigana cenindan romnis axuleba mulțevs sakartolos radgana carsebuligan martebit urive davis compensația ari gribeba. Interraustan davis sagan sat aripo gaugebrobat armoadgenda investoris argumenti iko isrom sakartolom sa investițio șetankmebis da sa investițio memorandumis pirobevi daruia ritet mas mraval milion ნიანი ზარალი მიადგა. ინფორმაციისთვის ინტერრაო ფლობს თბილისის ენერგო მომარაგებაზე პასუხისგებელი კომპანიის თელასის აქციათა 75%. ამას გარდა რუსულ ენერგოგიგანტს ჰოლანდიაში დაფუძნებული კომპანია გარდაბანი ჰოლდინგს ბიბის მეშვეობით ეკუთვნის საქართველოში არსებული ორი ჰიდროელექტროსადგური ხრამჰესი 1 და ხრამჰესი 2. ხოლო 2016 წლის დეკემბრამდე მის საკუთრებაში იყო გარდაბნის ძველი თბოსადგურიც. საქართველოსა და ნიდერლანდების სამეფო შორის არსებობს ორმხრივი ინვესტიციების დაცვის შეთანხმება, რომელიც იცავს უცხოელი ინვესტორის ინტერესებს საქართველოში. გარდაბანი ჰოლდინგს ბივი და ინტერრაოს საკუთრებაში არსებული კიდევ ერთი ჰოლანდიური ფირმა Silk Road Holdings ბივი საარბიტრაჟო პროცესში საკუთარი საინვესტიციო უფლებების დაცვისთვის სწორედ აღნიშნული შეთანხმებით გათვალისწინებული პირობების დაცვას ითხოვდნენ. ამასთანავე ინვესტორის უფლებების დაცვის შესახებ ჩანაწერებს ითვალისწინებს ხელშეკრულებაც, რომელიც საქართველოს ინტერრაოს ჰოლანდიურ შვილობილებთან აქტივების მიყიდვის დროს გააფორმა. Როგორც თავად თელასის 2012 წლის მართველობითი ანგარიშიდან ირკვევა, ინტერრაოსა და საქართველოს მთავრობას შორის 2011 წლის 31 მარტს გაფორმდა მემორანდუმი, სადაც საქართველოს მთავრობა კომპანიას აძლევდა გარანტიას, რომ 15 წლის განმავლობაში ქვეყანაში დენის ტარიფი შემცირებისკენ არ გადაიხედებოდა. ირინა მილორავა მაშინ, როგორც სემეკის თავმჯდომარე, ამ საქმეში მოწმის სტატუსით რამდენჯერმე ფიგურირებს. Მოგესალმებით, ქალბატონო ირინა, ძალიან დიდი მადლობა. Თქვენი დროისთვის. Რა შემთხვევა მივიღეთ ამ შემთხვევაში აი ამ დავის სახით? Მოდი პირდაპირ გითხავთ, ანუ
populismis sacasuri unda gadavihadot, gade sacadebis, gadam ktelebma, orientesamet, oșem sirebultari în scurs. Sinem duleși, mogi salme bitva, didimad lobamot, oevistuism. Ubrul dava zuste, dava arcopila imaze, ratom șemțirde tare pe biorieta sametels. Sinem duleși, dava iho imaze, orientes hotmetels, rodisat mare gulirevelna comisia, gazarde tare pe bi. Da, tu gahs autoritatea scutmetelsi, cotalian mișnolovani zrda, ormoci procenti, interau itholta upromedat zrdas. Amazei, hotava. Și se va mise, da, aici ma, ce-mi ții stumarmat, ca albatul ma mai e matar nișnarom, autoritatea scutmetels, talian mișnolovani gata scutileva, cosinam duleșim, rebuli, cuernis mier, rudisat. Iset companie, tan rolebici e cum debare bine, s-a tare poregulire, va sarian, unebrevi monopolie. Asta e tot, memorandum este nacional, dar e pistat genet, a ițo, s-a tare po metodologie, s-a putut, s-a tare po talie, nici nu l-au anigat, s-a tare po. Ikedan monopolebul, e la Xelur companie, dar e pe ud, când deva metodologie, s-a putut. Amitom, picuro prom, e si ho, izgadat s-a tare po, cuen, mașin, mare bulirevalma comisia. Tare cu metodologii de aici, cu tarife bistatul, e cu talia storica de scoate. Tun sa urieta sa ametit list arpi și înțireba, imi dau mobi cu ani, am și cu ași rom. Ai zora se milioane romozat, se odcot că sub o mașină de urma energetică, ministru, ma dacă ca vadem ga, e ta gan scadeba. E cu zora da ies ga nat scadi rom, imperie ci tarifi stat ze vam, da ce am rom cu cursis ca upasure bam, ce în armile bulișe mo sau al dau toalet, rogor zora se milioane. Am zis, harot, am zis, luba și verșe mo colbiti mitor, arvitul titon memorandum, sta arvitul. Titon arbitrajez gadat scotilebas, ranat ilși da sa buta, aies, ramden milion sa sa istrib, sa am sotas cu ecanas. Pact in amdula di sa istrib, rode sa stare pit ginde buda, mașin, da ahlovit motholna, e o oras milion zemieti e o, tu sorat mahsos, da, nu, ședegi tatka, isra tatka. Ide vertel, tavare, unebri monopolie, ta mi marteba și aris istrom, are pit ginde buda sa tare cu metodologie și se va. În realul ăsta, trebuie să-ți mi-i gândit, ghive gadat scotilebas, mi-u heda o dimisa, ra ședegi tatka, da, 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 memorandumul este practic arat că nu o deșeit le barahat pe ei abze, camartle buli, o simit omrom, tu cât arari cu ecanașe, sa camaristi, sa martle brevi, sa investiții o bază de ase șemdec magram. Rodisat ce în lebi mușa audit, ai epsat arip o metodologie de am procesi, o chartule, u am ravi sa arta șorisu experte, tu o metodologie și pasta rogorț, eftertic argi metodologia, aramarto regionis maștabit, aramet plianat europis maștabit. Rat că nu de amuțana i orom, crela, unebrivi monopolia, ca de sulico sustat, sa tare cu regulire, vă zic, promeți getcuit, electroenergeticul este atât mai bine. Cu alta cu alta, cel de cuvânt bun nevrit gazii sectoriți, gada vida sa tare cu metodologie, zic că trebuie să o elat are pe rați ituleba electroenergeticul sector și ituleba zusta ta este metodologie sa putu. Tunța oriată stărțimetit în anii scut mețeliani memorandumi, romelit dat că mă sugat abda investor strom, am periodis ca în mogoba și sunt țire arșen țir deba. Ideea e trebuie să mă cobit memorandum de zile. Realul e și realul e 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 realurat amazara, scom azri. Am tocmai am și am tăcut cu at picroptrom este tipi bizdavebi damazia nebelia mai înscar cu ulcilad sa cartolos imigistuis rogorts se tocmai min ziduel sa investiție gare. Radcma unda are risa surulis arbitrajul davebi da radcma unda ajubet rodesat investorii are și musulmi iset sa investiție gare moșii sa dat cu la periaris garcoevoli. Ის razet cu un drăsun de vila pară pot plus, își razet cu vila pară că tăi sătare cu metodologie romelii sări se irtie ani cu el astăzi. Ce mi-a zrit aris zustat momabli si investore bistuz garantia ro, își ne tavient investiție zgan a curțile ben sector și sada țaris tamași zgam ciurale țesebi. Matuis naționali țesebi, e saris europuli țesebi, e saris rastu cu înaxeni trita dre bazare, triuri bazare, sada ți principi și matuis cola periaris absolutrat gasagete. Mătșorul este gasa gevii, este arifi rogor, este arifi arare, pasi rogor calibreba. Da, isi ne ucue, ce modin, sector și romășit, asta tocmai tavi suplat grudzunoben, da, da, suplat grudzunoben, haos. Minimum ești magalit movipan. Sabaz ropasi, mumoval bazar, da, itulepa,
pasis, pasar mokni sa sutkat algoritmis meshovit, egret zotebuli eufemias meshovit, romelit saris, ertianim teli evropuli sivtsistvis. Praktikulat aramato Evropa, aramet machoris igivem zgavsi algoritmi titulebat ulkechit elektroenergezet arifebi. Rats nishnavs imas, ro investors aqs garantia, ro is shemodis gamjirvale bazarze, man itsis rogor qalivdeba sabazro pasi, itsit tkven ro chveni as vtkat momtsodebeli aris Nord Pool-i, ert-ert qvelaze tsnobili avtoritetuli bazris operatori Evropashi da shesabamisad es ganatskhadebit, rasats chven miviqebt ai tkvens mier khsenebul bazrebze. Es ganatskhadebi midis Osloshi, ik mushaudeba gadaitsema shemdeg shesabamis tsentrs, romelits itvlis tarifs da brundeba ukan chventan ukve reportebis sakhet. Amtinat ais garemo unda gajansaghdes da qvela is nabiji kha rats idgmeba, mat shoris ais metodologia kide ertkhol unda gavimeoro da mat shoris ais bazris tsesebi da shesabamis kanonkhvedeba reaktebi. Ერთმნიშვნელოვნად არის მიმართული იმისთვის, რომ ინვესტორს ჰქონდეს მეტი დაცულობა ამ ქვეყანაში. რეალურად ზოგი ჭირი მარგებელია ესეთ დალაგდა, ესე ვთქვათ, ენერგობირჟისთვის, იმიტომ რომ ვთქვათ, გადავადების, სამჯერ გადავადების პარალელურად თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ დღიური ბაზარიც ვთქვათ სატესტო რეჟიმში დაეციოს დღით ადრე ბაზარს და ბარემ ორივე, ესე ვთქვათ, ბირჟა პრაქტიკულად სრულფასოვნად გაეშვას. Chance from companiei იყენებენ ამ შესაძლებლობას. Პირველ, ასე ვთქვათ, ვერსიაში, როდესაც ბაზარი უნდა გაშვებულიყო, ერთწლიანი ჩამორჩენა იყო დღით ადრე ბაზარს და დღიურ ბაზარს შორის და გახსოვთ, გადავადების ერთ-ერთ მიზეზად სახელდებოდა მონაწილეების მზადყოფნა და განსაკუთრებული შიში უბალანსობის მიმართ. ეს უბალანსობა არის, როდესაც გენერაციის ობიექტი ზუსტად ვერ გეგმავს თავის გენერაციას ან მაგალითად მომხმარებელი მოხმარებას. Დღიური ბაზარი არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ზუსტად აი ამ შიშების გადაზღვევისთვის, იმიტომ რომ დღიური ბაზარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საშუალებას აძლევს ბაზრის მონაწილეს, რომ აი ეს უბალანსობა შეიმციროს ფიზიკური მიწოდების საათამდე 1 საათით ადრე. Ანუ 1 საათით ადრე მე თუ ვხედავ, რომ კიდე მეტი ენერგიის წარმოება შემიძლია დღიური ბაზრის გარეშე, ვერსად ვერ გავყიდდი, ეს იქნებოდა ჩემი უბალანსობა, ან წყალი უნდა დამეყარა. დღიური ბაზრის შემთხვევაში ის შეძლებს, რომ დღიურ ბაზარს შესთავაზოს ეს ელექტროენერგია. Რა თქმა უნდა, სწორად აღნიშნეთ, როდესაც რამოდენიმეჯერ გადაიდო ბაზარი, ჩვენ გაგვიჩნდა ფანჯარა, იმიტომ რომ დღით ადრე ბაზარზე დასრულებულია მუშაობა და ბუნებრივია ჩვენ ვეცადეთ, რომ აი ამ გადავადებულ პერიოდში უკვე, რადგან გენერაციის ობიექტები და განსაკუთრებით განახლებადი წყაროების ობიექტები კრიტიკულად აყენებდნენ აი ამ საკითხს დღიურ ბაზართან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, დავიწყეთ მზადება უკვე აი ამ ბაზრის გაშვებისთვის და პროცესი და რა ეტაპზე ვარ, თქვენ უკვე ახსენით კიდე ერთხელ აღარ გავიმეორებ. კი, ორი კითხვა მექნება ამ ნაწილში. ერთი კითხვა, თქვენ სულ ამბობდით, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ თქვათ, ბაზარი გაიხსნას. ვის გულისხმობდით ამ ჩვენში? ტექნიკურად ბირჟას თუ მათ მოთამაშეებს ამ ბირჟაზე? ეს მათთვის თქვათ ახალი წესებია და რეალურად სასწაულია ბევრი რამ. როდესაც საუბრობთ თლიან მოდელის ამოქმედებაზე და იცით თქვენ, რომ მოდელი არ არის მხოლოდ ბირჟა. Მოდელი არის სინამდვილეში საათობრივ ვაჭრობაზე გადასვლა და ეს არის, ასე ვთქვათ, მთავარი სიახლე. Მოდელი არის ის, რომ უბალანსობაზე პასუხისგებლობა შემოდის. ასევე საბალანსო ბაზარი იხსნება ბირჟასთან ერთად. Როდესაც საუბრობთ და ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ მზად, ამ წუთას გულისხმობ ჩვენს ენერგეტიკულ ბირჟას, ბაზრის მონაწილეების მზადყოფნა იყო ერთ-ერთი საკვანძო საკითხი და რამოდენიმე გადაბადება დაუკავშირდა ზუსტად ბაზრის მონაწილეების არასაკმარის მზადყოფნას ახალი მოდელისთვის, რაც აბსოლუტურად გასაგებია, იმიტომ რომ არ ვსაუბრობთ ჩვენ მარტივ მოდელზე. სინამდვილეში რთული მრავალკომპონენტიანი მოდელია და ამიტომ ეხლა უკვე დღით ადრე ბაზრისთვის მე ვფიქრობ, რომ ისინი არიან მზად, იმიტომ რომ განაცხადები იდება აბსოლუტურად გააზრებულად. Წორ სავაჭრო სტრატეგიებს აყალიბებენ. ტექნიკური პრობლემები იმ თავითვე არ იყო, ზუსტად იმ მიზეზის გათვალისწინებით, რაც თქვი, ჩვენ მზა პლატფორმას ვიყენებთ და დატესტილ პლატფორმას ვიყენებთ. ამიტომ დღით ადრე ბაზრისთვის მონაწილეები მზად არიან, მაგრამ ბოლო გადავადებაზე გახსოვთ, რომ აი ამ ნაწილს ასევე დაემატა რეგიონის ფაქტორი და რეგიონის ფაქტორმა უფრო მეტად განაპირობა ბაზრის გახსნის გადავადება. თვითონ ესე ვთქვათ, ამ სატესტო რეჟიმში ჩართვის მაჩვენებელი, თუ კი ასეთი არსებობს, იმედი მე არ ვიგონებ ამას, როგორია? იმიტომ რომ ჩვენ მოვისმენთ სემეკისგან განსხვავებები, რომ რაღაც გარკვეული ჯარიმებიც წესდებოდა იმასთან დაკავშირებით, თუ კი ვთქვათ, ბიზნესი არ იქნებოდა ამ სიმულაციებში ვთქვათ აქტიურად ჩართული. რა ხდება აი ამ მიმართულებით? იმისთვის, რომ სატესტო რეჟიმმა მეტნაკლებად
ნაკლებად სწორი სურათი მოგცეს, აუცილებელია რომ ბაზრის მონაწილეები ყველანი იყვნენ ჩართულები აი ამ სატესტო რეჟიმში, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ პატარა ბაზარზე ვსაუბრობთ. Ამ პატარა ბაზარზე ერთი მონაწილის არ შემოსვლა აი ამ სიმულაციურ რეჟიმში ნიშნავს იმას, რომ ფასი უკვე დამახინჯდა. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მონაწილეები ყველანი მონაწილეობდნენ სატესტო რეჟიმში. Როცა ამას ვამბობ, არ გულისხმობ მადამაის თითადრე ბაზარზე ვაჭრობას, იმიტომ რომ ამ ორი ბაზრის გარდა არის კიდე ორმხრივ ხელშეკრულებების ბაზარი, გრძელვადიანი პროდუქტების ბაზარი. Ამიტომ თუ არ შემოდის ჩვენთან, ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ დარწმუნებული, რომ ვაჭრობს ორმხრივ ხელშეკრულებების ბაზარზე, ესე იგი, იქ გაყიდა ენერგია და არ აქვს მას აუცილებლობა, რომ შემოვიდეს თითადრე და დღიურ ბაზარზე. Ახლა რაც შეეხება ჩართულობის მაჩვენებელს, აბსოლუტურად სწორი ტერმინია. Არსებობენ ორი კატეგორიის, არსებობს ორი კატეგორიის მონაწილეები, ხო? ერთი, რომლებსაც ევალებათ, ვალდებულება აქვთ ბაზრის მოდელის კონცეფციით, რომ მხოლოდ თითადრე ბაზარზე ივაჭრონ და არა ორმხრივი ხელშეკრულებების ბაზარზე. ასეთი ყველა მონაწილე ყოველდღიურად შემოდის, ну, რამოდენიმე დღე იყო ჩავარდნა, მაგრამ რეალურად ისინი ვაჭრობენ ძალიან ინტენსიურად და სწორათაც. Მაგრამ აი პრობლემა არის ზუსტად იმ მეორე კატეგორიის მონაწილეებთან დაკავშირებით, რომლებსაც არ აქვს ბირჟაზე შემოსვლის ვალდებულება, მაგრამ როგორ წეღან თქვი, სადღაც უნდა ივაჭროს. ორმხრივი ხელშეკრულების ბაზარზე მაინც უნდა ივაჭროს. ამიტომ მარეგულირებელი კომისია ეხლა უახლოეს დღეებში გეგმავს შეფასებას. Და ჩვენ ვერ ვხედავთ ორმხრივი ხელშეკრულების ბაზარზე ივაჭრა თუ არა კონკრეტულმა მონაწილეებმა. ამიტომ ჯერ კიდევ არიცით თქვა სურათი, რომ მარეგულირებელი შეხედავს დიდ სურათს. მარეგულირებელი მიიღებს ინფორმაციას ჩვენგან, მიიღებს ინფორმაციას საბალანსო ბაზრის ოპერატორისგან, იმით რომ საბალანსო ბაზრის ოპერატორი ხედავს ინფორმაციას ორმხრივი ხელშეკრულების ბაზარზე. Რაც თქვენთან ხდება, იმით კმაყოფილი ხართ, ანუ ჩანს, რომ თქვა უკვე გაგაცნობიერდნენ ეს უმარები. Აი ჩვენთან რაც ხდება, იმით შეიძლება ითქვას, რომ კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ თავარი გამოწვევა რა იყო ჩვენთან, რომ სწორი სავაჭრო სტრატეგიები ჩამოვაყალიბოთ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ლაპარაკობთ ბაზრის ლიბერალიზაციაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ბაზრის მონაწილე შემოვა და ნებისმიერ ფასდადებს. Მან ეს ფასი ეკონომიკურად უნდა დაასაბუთოს. ამიტომ ამ ნაწილში ჰქონდა ჩვენ ძალიან ბევრი შეხვედრა ჯგუფებთან, კონკრეტულ ჯგუფებთან, აი გენერაციის ობიექტებთან, ცალკე, მაგალითად მომხმარებლებთან, როგორ აყალიბებენ ისინი სავაჭრო სტრატეგიას. Რა თქმა უნდა, რეალურ ბაზარში ამას უკვე დააკვირდება ჩვენი ზედამხედველობის სამსახური და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მაღალი ინსტანცია არის მარეგულირებელი კომისიის მონიტორინგის სამსახური, რომელიც ყველა ნებისმიერ მანიპულაციაზე ვალდებულია, რომ გააკეთოს რეაგირება, იმიტომ რომ წეღან ვახსენე პატარა ბაზარი და პატარა ბაზარს აქვს რისკი მანიპულაციის, დიდ ბაზარსაც აქვს მანიპულაციის რისკი, მაგრამ პატარა ბაზარზე პატარა მანიპულაციამაც კი შეიძლება ფასი დაამახინჯოს და ამიტომ ეს მონიტორინგის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა როგორც გამორჩეულ პროფესიონალს გეკითხებით ენერგეტიკის დარგში, აი დღეს როდესაც გახსნილია ვთქვათ აი ეს შესაძლებლობები, რასაც ჩვენ უყურებთ ენერგო სექტორში საქართველოსთვის, ხო, ანუ ჰაბის ესე ვთქვათ რაღაც რეალური მონახაზები, რაც შეგვიძლია და პოტენციალი, რომელიც შეგვიძლია ესე ვთქვათ ავითვისოთ. Აი ამ დროს ასეთი მასშტაბური დიდი რეფორმა, როგორ ფიქრობთ, უფრო მეტად დაეხმარება პროცესს, თუ შეიძლება შეურფეთხებელი აღმოჩნდეს ამ პროცესში? იცით რა არის? Აი იმიტომ რომ პირველ მარტს პრინციპში უკვე ხსნით, ხო? ხო, აი ეს არის ეს არის უკვე საბოლოო კონცეფციით განსაზღვრული დედლაინი, რაც გვაქვს ამ დროისთვის. ელოდებით რომ ამას შეიძლება კიდევ გადავალოთ. ვერ გეტყვით. ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ხო, ჩვენ რაც გვევალება ამ ეტაპზე არის მზადყოფნა, მაგრამ ისეთი გარემოებები იყო ბოლო დროს, რომ აი ბოლო გადავადებას გულისხმობ, რომ ნუ ამის წინასწარი ხარ ჩვენ განჯურა და ყოველ შემთხვევაში არ შეგვეძლო და ეს იყო შეფასების საგანი. მესმის, ეს რეფორმა ხელშემშლელი ფაქტორი შეიძლება იყოს თუ წამახალისებელი? ჩემ მე ვფიქრობ, რომ ერთნიშნულოვნად ეს არის წამახალისებელი, იმიტომ რომ იმ ყველა პროექტის გათვალისწინები და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო აი შავი ზღვის კალქოშა ელექტროგადაცემის ხაზის პროექტი. ეს არის აი პანჯარა ევროპაში, ხო, სინამდვილეში ენერგეტიკული სექტორისთვის, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობდით ჩვენ გამოწვევებზე, ერთ-ერთი და ყველაზე მთავარი გამოწვევა არის და დღესაც რჩება და რეალური ბაზრისთვისაც იქნება ეს გამოწვევა. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მეზობლები და სამეზობლო კანონმდებლობა, მოწყობა ელექტროენერგეტიკული სექტორის, ხო? მხოლოდ თურქეთს აქვს ასე ვთქვათ ესეთი ჩვენი მსგავსი, რაც გვიდა რომ გავაკეთოთ, მსგავსი ბაზარი, სადაც არის კონკურენცია სხვა დანარჩენ სამსაზღვარზე, ჩვენ ყავს მონოპოლისტები, რაც ბუნებრივია კარგად არ ისახება ჩვენ ბაზარზე. ამიტომ ევროპასთან ფიზიკური კავშირი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ჩათვალეთ, რომ ჩვენ ზუსტად ჩვენ არის
bazartan gwekneba fizikuri kavshiri da elektroenergiis gatsulis shesatsrebloba. I batono da bolos minda Levan Vepkhodzis kommentari mogasmeninot CFD mekhanizms rogor ukavshirebs bazris gakhsnas da amit damasrulot chamuri sugati shevknat ese vtkat am reformis. Ჯამში სიმძლავრის აუქციონი მიმულია ბაზრის გახსნაზე, თუ ბაზარი ვერ გაიხსნა, ბუნებრივი და ცხადია, რომ ამ აუქციონების ნაწილში ყველაფერი ჰაერში დარჩება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია აქტიურად ვიმუშაოთ იმ ნაწილზე, რომ ბაზარი ისე გაიხსნას, რომ არ მოხდეს ბაზრის გაფუჭება. რთული საკითხია, იმიტომ რომ ნაწილი კომპანიების ბაზარს ელოდება ყოველგვარი ჩაკეტვისა და საგარანტიოს თქვა სახელმწიფოს გან მიცებული პირობების გარეშე შესყიდვაზე, შესაბამისად თავიდან მოლოდინ 100% ბაზრის ფასი არ ადამოკიდებული, მეორე მხრივ გვექნება ჯგუფი კომპანიების, რომლებსაც დახურული აქვს ეს ფასი სახელმწიფოს მიერ და მათ ბაზრის ფასზე ნაკლები დარდი აქვს, შესაბამისად არ უნდა მოხდეს ბაზრის ფასის გაფუჭება იმნაირად, რომ ნაწილმა ის, ვინც სახელმწიფოს არაფერს არ ითხოვს და კარგ საქმეს აკეთებს, ზოგადად დაკარგოს საინვესტიციო მათმა პროექტებმა, დაკარგოს საინვესტიციო მიმზიდველობა. Ხო, ანუ აქ საუბარი იყო, ესე ვთქვათ, CFD მოდელზე, ნაწილობრივ, ვთქვათ, PPA მოდელზე, რომელიც ასევე შენარჩუნებული არის რაღაც ნაწილში და გახსნაზე, ესე ვთქვათ, ბირჟისა მთელ აი ამ კომპლექსურობაზე და ზუსტად ამას ამბობდა ლევან ვეფხვაძე, რომ ესე ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში ბაზარზე ფასი რომ არ გაფუჭდეს, აი ეს არის მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, გამოწვევა, ითანხმები თუ არა და ვთქვათ, თავიდანვე ვთქვათ, რომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ბაზრის ლიბერალიზაციაზე, კონკურენტულ ბაზარზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უნდა ვთქვათ, ვაღიაროთ და ის ასე იყო ევროპაშიც, რომ ეს არ არის საკმარისი ინვესტორის მოსაზიდად, იმიტომ რომ ინვესტორს ჭირდება მეტი გარანტია. გუშინ გახსნილ ბაზარზე ხა მას ვერ მოსთხოვ, რომ მრავალმილიონიანი ინვესტიცია განახორციელოს, მას ჭირდება დაცვის მექანიზმი. CFD არის ზუსტად ასეთი დაცვის მექანიზმი. CFD ნიშნავს იმას, რომ ეს ინვესტორი ელექტროენერგიას ყიდის ბირჟაზე, მაგრამ განსხვავებას აუცილებლად შეივსებს სისტემის კომერციული ოპერატორისგან. ამიტომ ამ CFD მექანიზმმა პრაქტიკულად ჩემი აზრით მთლიანად მოხსნა და ნულამდე დაიყვანა ის რისკები, რაც აქვთ ინვესტორებს, რაზეც სამწუხაროდ მე ვერ მოვისმინე ხა ლევანის კომენტარი კარგად, მაგრამ რაზეც ლევანს არაერთხელ ჩემთან უსაუბრია და გვისაუბრია ამ თემაზე, რომ აი წინა როდესაც იყო ფასის პრემიუმის მექანიზმი, იქ აბსოლუტურად ვეთანხმებოდი მათ შიშებს, იმიტომ რომ ფასის პრემიუმი ზუსტად არაძლევდა მათ, ასე ვთქვათ, სწორ ხედვას რა შემოსავალს მიიღებდა ინვესტორი, მაგრამ არსებული მოდელი, რომელიც ეუბნება, რომ აი ამ გამარჯვებული ტარიფის ფარგლებში გაძლევდნენ უზრუნველყოფას, რომ ბაზართან ფასთაშორის სხვაობას შეგივსებ, ეს პრინციპში არის შემოსავლის, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. უღრმესი მადლობა. ეს იყო ირინა მილორავა, საქართველოს ენერგეტიკული ბირჟის გენერალური დირექტორი და მადლობა მას საგულისხმო დეტალებისთვის. მე მგონი ძალიან სასარგებლო საუბარი გამოგვიდა.